პოჭე მაგის გემო არ არის. შიგნით არ ატოვებს ამ გემოს რა, ეგ არის ძალიან მაგარი. აბა ესეც გამასიჭე. კი ბატონო. ბარემ და ეს არის ვარდის ჯინი, რომელშიც არის გამოყენებული ეს მაგ რაღაცას განახებთ. ეს არის იდუმალი ვარდი, ბოთლზე აწერია ესე, მაგრამ ანუ რატო იდუმალი ვარდია? ვარდისფერი ეს სითხე არ არის. აქ არის გამოყენებული ანშანის ყვავილი, პეპლის ბარდას ეძახიან ასევე, რომელიც ანუ pH-ზე იცვლის ფერს. ანუ თუ კი ჩვენ მასში ჩავასხავთ რამე მაღალმჟავიანს, იქნება ეს ლიმონი, იქნება ეს ტონიკი, იქნება ეს ღვინო თუ რამე სხვა ნივთიერება მაღალმჟავიანი, ის შეიცვლის ფერს და გახდება ვარდისფერი და თავის ნამდვილ იერსახეს დაგვანახებს. აი ხა მე ღვინოს ავიღებ. ეხლა ეს მელნისფერია. როგორ? მელნისფერი ხო ეხლა? კი. მაგაში კიდე ჩანს, ხო? კი, აი ხა აი შეგვიძლია ვაჩვენოთ. და გახდა ვარდისფერი. კი ბატონო. თუ გნებავთ შეგიძლიათ ესე დაგემოვნოთ. ძალიან ვარდის არომატი აქვს, ძალიან ინტენსიური. რავი, ესეთი რამე არ გინახია ძე დედას. ხო.